Radio Jipa 94.3. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო ჯიპას FM 94.3-ზე. ეთერშია გადაცემა ლაპარაკობს კინო და მე ვარ მისი წამყვანი თინა ყანდიაშვილი. დღეს ვლაპარაკობთ ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან რეჟისორზე და ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ფილმზე, ინგმარ ბერგმანის მეშვიდე ბეჭედზე და იმ ეგზისტენციალურ ლაშქრობაზე, რომელსაც გადის ფილმის პროტაგონისტი ანტონიუს ბლოკი, ჩვენი რაინდი. ერთ-ერთ სცენაში ანტონიუს ბლოკი სვავს კითხვას, რომელიც ხდება მერე მთელი ფილმის, ასე ვთქვათ, ფუნდამენტი. მოდი მოვისმინოთ. Vetenskapen om allting indikerar. De flesta människor reflekterar varken över döden eller intetheten. Men en dag står du ju ändå på livets yttersta näs och ser mot mörkret. Arav shoudzle itskhoros tsikdultan pirspirs imtsodnit ro qualoperi araperi. Ai es მოცემულობა ხო არის ერთ-ერთი ამომავალი წერტილი, ასე ვთქვათ, ეგზისტენციალიზმის. განცდა რო ხარ სამყაროში, სადაც გაქვს თითქოს უნარი რომ იცოდე რა ხდება, იმიტომ რომ გაქვს რაციო განსხვავებით დაუშვათ ცხოველებისგან, მაგრამ არ იცი როგორ, ვერასდროს ვერ მინდი ხარ ჭეშმარიტებამდე, არაფერში არ გაქვს არანაირი, ასე ვთქვათ, გარანტია რომ შენ მიიღე ცოდნა, იქნება ეს რელიგია, იქნება ეს მეცნიერება თუ ნებისმიერი სხვა რა. რეალურად ეს ფიქრი ცხადი არ არის ახალი ეგზისტენციალისტებისთვის, მარტო და კაცობრიობა მსგავს კონდიციაში ყოფილა და ყოველთვის იყო, ხო? შეგვიძლია დავუშვათ სოკრატეს ციტატა გავიხსენოთ, ყველაზე ცნობილი, ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, ხო? აი ეს იდეა რომ რაც უფრო მეც სწავლობ, რაც უფრო მეც იგებ, მით უფრო დაბნეული ხდები საბოლოო ჯამში ცხოვრებისადმი. ძალიან საინტერესო არის რომ თვითონ ბიბლიაში ეკლესიასტეს თავშიც გვაქვს ზუსტად იგივე იდეა, ესე ვთქვათ. აი წავიკითხავ ციტატას. ამით იწყება თითქმის, აი ერთ-ერთი პირველი თავის მე-14 ხაზები არის და ესე ჟღერს. მე ეკლესიასტე მეფე ვიყავ ისრაელის იერუსალიმში. ვიწყე კვლევა გულმოდგინებით, გონებით განსჯა ყოველივესი. რა ის მომხდარა ცის ქვეშეთში. ეს მძიმე საქმე მიუჩინა უფალმა ადამიანის ძეს სატანჯველად. განვიცადა ყოველი საქმე, რაც კი მომხდარა ცის ქვეშეთში და აჰა. ცანი ამავ არის ყველაფერი და ქარის დევნა. ანუ ბიბლიაშიც კი გვაქვს თავი, სადაც ეგზისტენციალისტი გულაპარაკება, იმიტომ რომ მთელი თავის მანძილზე გვიყვება სად იყო, რა ნახა და როგორ მივიდა იქამდე, რომ ეს ყველაფერი არის ამავება და ყველაფერი არის წარმავალი და რეალურად ცოდნის მიღება, აი ობიექტური ცოდნის მიღება არის შეუძლებელი. ცხადია, ეგზისტენციალიზმმა მე ეს იდეა უკვე თითქოს ტრაქტატად შექმნა, ხო, ანუ რეალურად ფილოსოფიურ არგუმენტად გარდაქმნა ის, რაც მანამდე იყო სხვადასხვა ფორმა რელიგიური ტექსტი, ანუ სოკრატეს ფიქრი, მაგრამ არგუმენტი შექმნეს, ასე ვთქვათ, 19 საუკუნის ბოლოს, რაც ნიჩემ და კიერკეგორმა და რა თქმა უნდა ეგზისტენციალისტებმა კიდე უფრო და უფრო გააღრმავეს და აი კამიუს ციტატა მინდა წავიკითხო. მისი წიგნიდან სიზიფეს მითი. ეს გული, რომელიც ჩემია, სამუდამოდ განუსაზღვრელი დარჩება ჩემთვის. უფსკრული, რომელიც არსებობს ჩემს დარწმუნებასა იმაში, რომ ვარსებობ და შინარ შორის, რომელიც მინდა ამ დარწმუნებას მივცე, არასდროს შეივსება. სამუდამოდ საკუთარი თავისთვის უცხო დავრჩები. ფსიქოლოგიაში ისევე როგორც ლოგიკაში არსებობს სიმართლეები და არა სიმართლე. ანუ ისევ ეს იდეა, რომ ბევრი სიმართლეები არსებობს, ისინი შეიძლება იყოს ურთიერთგამომრიცხავი, მაგრამ იმ ერთ ჭეშმარიტებას კაცობრიობა ვერაფრით ვერ, ესე ვთქვათ, აგნებს. აი ამ კითხვაში არის გაჭედილი ბერგმანი, თვითონ ბიოგრაფიულადაც გაჭედილი არის და რეალურად ამ ფილმზე როცა ლაპარაკობს, ამბობს, რომ იდენტიფიცირებს ანტონიუს ბლოკთან თვითონაც. მაგრამ გვთავაზობს, ესე ვთქვათ, 4 გზას, როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ რაღაც მხრივ აი ამ ეგზისტენციალურ მოცემულობას. გავუმკლავდეთ კი არა, ვიარსებოთ, აი რა ფორმის არსებობები არსებობს აი ამ ვითარებაში. პირველი გზა არის შუა საუკუნეების ეკლესია. მეორე არის წმინდა ოჯახის ფენომენი, იოფის, მიას და მაიკლის ფენომენი. მეორე არის რაინდი იონსი. და ბოლოს ყავს ანტონიუს ბლოკი, რა თქმა უნდა. და ამ ყველა გზას ესე ცალ-ცალკე ჩავშლით. დავიწყოთ ეკლესიით. Ну, ის როგორც აჩვენებს ბერგმანი მეშვიდე ბეჭედში ეკლესიას, ალბათ ესეთი არ ვიცი, შავბნელი ესე მუქფერებში გამოხატული ეკლესია კინო ისტორიაში. არ ვიცი, იშვიათად ხვდა, მე არ მახსენდა ყოველ შემთხვევაში. პირველ რიგში
იმიტომ რომ თვითონ ბერგმანი არის სადღაც კიერკეგორის დიდი მოყვარული, აი ამ დანიელი ფილოსოფოსის, რომელიც მთელი თავის და თეოლოგის, რომელსაც წამს ღმერთის, თუმცა მთელი თავისი შეგნებით ებრძოდა ეკლესიას ყოველთვის. და აი ბერგმანის ამ ფილმს ეტყობა, რომ აბსოლუტურად ამ ხაზზე არის თვითონაც, ხო? იმიტომ რომ ეკლესია პირველ რიგში წარმოჩენილი არის როგორც, ესე ვთქვათ, ინტელექტუალური სიბეცის რაღაცა ფუნდამენტი, უკვალურად. თუ გახსოვთ ესეთი სცენარი, გოგონა რომლის ინკვიზიცია ხდება მთელი ფილმის მანძილზე და აბრალებენ რომ არის კუდიანი ბავშვი, ზის და დაბმული, იტანჯება, ცხელა კვდება და დგას ადამიანი, რომელსაც ხელში უჭირავს ჯამი, სადაც არის საზიზღრობები შიგნით ჩაყრილი და აი კითხებიან რა არის, პასუხობს, მოვისმინოთ. Blod och gallan stor svärfön. Den onde fördrar inte lukten. Inte jag heller. ამ ეს შავი ძაღლის ნაწლავები და სისხლი არისო და ძალიან ცუდი სუნიაზდისო და შესაბამისად ამ ქალშიო ეშმაკი რო არისო ჩასახულიო იმას გააგდებსო, ხო? ანუ აბსოლუტური აბსურდი არის, ინტელექტუალური დეგრადაციის პიკი. გარდა ამისა კორუფცია არის ხაზგასმული ეკლესიის კონტექსტში, რაც ბერგმანიც წერს ბევრს და კიერკეგორიც ძალიან ბევრს წერდა. და ყველაზე კარგად ჩანს სცენაში, სადაც იონსი ესაუბრება მხატვარს, ანუ როცა შედის ეკლესიაში და ხედავს, რომ მხატვარი ხატავს სიკვდილს. მე-14 საუკუნის შვედეთში, სადაც კეთრით კვდება ყველა, არის ჯვაროსნული ომები, ყველა ისედაც მკვდარი არის და ეკითხება, რომ რატო ხატავო ესეთ ვითარებაშიო სიკვდილს და აი ამას პასუხობს მხატვარი, შეგვიძლია მოვისმინოთ. Kila galoppi fram på prästerna. Det är inte min sak. Bara måla din dödstans du. Jag bara visar hur det är. Sen får var en göra som man vill. რო შევახსენოთ ხალხს, რომ უნდა მოკვდნენ, მე მღვდელების მუხლებში ჩავარდებიან. ხო, ეს იდეა, რომ მოდი დავაშინოთ ბოლომდე ისედაც შეშინებული ხალხი, რომ მე მოვიდნენ და იქნებ მაგათგან ფული გავაკეთოთ, ხო? გარდა ამისა, ბუკვალურად ბოროტებასთან აიგივებს ბერგმანი ეკლესიას. ძალიან საინტერესო სცენა გვაქვს, თუ გახსოვთ, მია, იოფი და სკატი დგავენ სპექტაკლს და ცეკვავენ სცენაზე. და ესეთი ტექსტი არის, აი შეგვიძლია მოვისმინოთ. Den svarte stannar, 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 stannar på stranden. ღამე ბნელია და სიგნალი უფრო სქელდება, სიგნალი აქ არის, აქ არის, აქ აქ სანაპიროს გასწვრივ. აი როგორც კი ეს თავდება ეს ფრაზა, უცბად აბსოლუტურად ყველაფერი ქრება, გაშემოდის უზარმაზარი კვამლი ეკრანზე და მოდიან აი ეს ბევრი, ესე ვთქვათ, ეკლესიის მრევლი და ზურგში ირტყავენ რაღაცებს და ხალხს აწამებენ და ჯაჭვები აქვთ მოგმული და აი თითქოს მოდის სიბნელე, მოდის ბოროტება, აი ამ ტექსტზე შემოდის ეკლესია სცენაში, ხო? იმიტომ რომ თან კონტრასტი არის ვიზუალურად გაკეთებული, იმიტომ რომ მანამდე გვაქვს კრიალა ეკრანი და ეს დიდი კონტრასტი, მაგრამ აი მკვეთრი განათება და როგორც კი ესენ შემოდიან, შემოდის ეს კვამლი რა. და თითქოს აი ეს სიბრმავე შემოაქვს და ჩვენც ვეღარ ვხედავთ რეალობას ისე როგორც უნდა ვხედავდეთ. Ну, удаოთ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეკლესია, შუა საუკუნეების ეკლესია არ არის ის გზა, რასაც ბერგმანი ვინმეს ურჩევდა, რომ ეგზისტენციალურ ჭიდილებთან მიმართებაში გამოიყენოს. თუმცა ამას ვერ ვიტყვით იოფის, მიას და მაიკლის ოჯახზე, წმინდა ოჯახზე. პირველ რიგში თვითონ ბერგმანი ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, ამბობს, რომ მე ავავსე მიასა და იოფის პერსონაჟები იმით, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ადამიანის სიწმინდის კონცეპტით. ანუ თვითონ ბერგმანი არისო რელიგიური, ანუ სუჭიდაობდა ამ იდეასთან, არის თუ არა ღმერთი, მთელი მისი კინემატოგრაფი რეალურად დგას აი ამ დიდ დილემაზე, რომელიც ვერაფრით ვერ გადაჭრა. თუმცა აი ამ ადამიანის სიწმინდის წამდა, თუ რა შეეძლო რომ ეწამა და რა ცოდნოდა, ხო? იყო ეს ფენომენი, რომელსაც ნაღდა დააქსოვს მიას, იოფის და მაიკლის
ოჯახში და ზოგადად ძალიან საინტერესო არის. აი ამ ორი ღმერთის იდეა შემოაქ ბრიჯიტას ტინიარი ერთ-ერთი მკვლევარი ბერგმანის, რომელიც მეშვიდე ბეჭედზე რამდენიმე სტატია გამოქვეყნებული და ესეთი ციტატა აქვს, რომ ბერგმანს ორი ღმერთი ყავს, ერთი ჩუმი ადამიანების წამებელი ურჩხული, მეორე კი სიცოცხლის მოყვარული. აი ამ კონტრასტს აკეთებს ზუსტად, აი ეკლესია არის ადამიანების წამებელი ურჩხული და მერე მია იოფი და მაიკლის ოჯახში არის, აი ეს მეორე სიცოცხლის ის მოყარული ღმერთი, ხო? და თვითონ სახელებიც აი ამ ოჯახის რეალურად ძალიან ბიბლიური არის, ხო? მია პირდაპირ ასოცირდება მარიამთან, იოფი იოსებთან და მაიკლი რეალურად მიქაელთან, ხო? მიქაელი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მიქაელი არის ის, ვინც ამარცხებს ურჩხულს აპოკალიფში. და აპოკალიფტი არის აი ეს ლეიტმოტივი, რაც ფილმს დაყვება. მთელი ხანგძლივობაში, ასე ვთქვათ. და ძალიან საინტერესო, როგორც წარადგენს ბერგმანი ამ ოჯახს პირველად. ანუ დიდი კონტრასტი გვაქვს, იმიტომ რომ პირველად ხედავთ, რომ ანტონიუს ბლოკი და იონსი იღვიძებენ ესეთ შავ ბნელ ზღვასთან სიცივეში და ის ყველაფერი არის ჩამურულიც არის, მოღრუბლული და პირველი, რასაც ხედავთ, არის სიკვდილი ადგება პირდაპირ ანტონიუს ბლოკს, ხო? და როგორც კი მთავრდება აი ეს სცენა, ეგრევე იღვიძებენ იგივენაირად მია, იოფი და მაიკლი. და იოფი გამოდის გარეთ და თუ ანტონიუს ბლოკი ხედავს სიკვდილს, ის ხედავს წმინდა მარიამს და ბავშვს, ხო? ანუ ესეთი ხილვა აქვს და აი თითქოს აი ეს იდეა, რომ რაღაცა სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის აი ეს ჭიდილი იქვე ჩანს. ესენი არიან ადამიანები, ეს არის ოჯახი, რომელსაც უყვარს სიცოცხლე. რაღაცნაირად შეუძლიათ ეს სიცოცხლე, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრობენ მე-14 საუკუნის კეთრიან შვედეთში. რა თქმა უნდა, თვითონ ფერთა გამასაც ბერგმანი აი გრევეხას უსმენს, იმიტომ რომ პირველ სცენაში გვაქვს აი აბსოლუტურად მუქი ფერები და რთულად ვარჩევთ საერთოდ ვინ არის და რას აკეთებს და როგორც კი გადავდივართ მიასთან და იოფთან, ეგრევე ნაცდება ყველაფერი, გვაქვს მინდორი, მზე და ძალიან ბევრი სინათლე ჩემოდის კამერაში. და საინტერესო არის, რომ იოფის და მიას თვითონ პერსონაჟები, იოფის უფრო მეტად შეგვიძლია დავაკავშიროთ სალოსებთან, ხო? ეს ქრისტიანული ფენომენი არის, ასე ვთქვათ. Holy fools ქვია ინგლისურად, ხო? ასე ვთქვათ, წმინდა სულელები. და არიან არქეტიპები ადამიანების, რომლებიც თავის რწმენიდან გამომდინარე სოციალურ ნორმებს რაღაცნაირად არ ღვევენ და ასე ვთქვათ, რაღაც ხრივ შემოაქვთ თავის რწმენას იძლიერებენ იმით, რომ არ ყვებიან რაღაც ხრივ სოციუმს და არიან საკმაოდ რადიკალურები, ხო? და ძალიან საინტერესო ელემენტები აქვთ ზოგადად სალოსებს, რომელსაც ალინა ბირზაჩი, ესეთი ძალიან საინტერესო კინომცოდნე არის, რომელიც სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპულ კინოში იკვლევს აი ამ სალოსების თემატიკას და სხვა შორის ქართული ფილმებიც აქვს რამდენიმე გაანალიზებული და რამდენიმე მთავარ მახასიათებელს ამბობს სალოსის პერსონაჟის. პირველ რიგში არის თეატრალური ელემენტი და რო შევხედოთ იოვს და რო შევხედოთ მიას, ორივე არიან მსახიობები, ხო? და იოფი არის თან ჟანგლორი და რა თქმა უნდა უკვალურად თეატრალური ელემენტი გვაქვს აქ. გარდა ამისა, აი ამ სისულელის ელემენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წმინდა სულელები არიან, ხო? აი ესეთი მაგალითი მოყავს თვითონ ბირზაჩეს, რომ ორიგენე ალექსანდრიელი იყო ესეთი სალოსი, რომელსაც ესეთი ციტატა აქვს, რომ სამყაროს თვალში ჩვენ ვისაც გჯერა სულელები ვართ, ხო? იმიტომ რომ თითქოს აბსურდის ჯერათ, ხო? აი თან იქცევიან ისე, რომ ეს ყველაფერი აბსურდულია და ყველა ამბობს, რომ სულელები არიან. და ეს ძალიან ხშირად გვხვდება იონსთან მიმართებაში, იოფთან მიმართებაში, იმიტომ რომ აი მაგალითად ეგეთი, თუ გახსოვთ პირველ სცენაში სკატი, მესამე მსახიობი, რომელიც მია და იოფთან ერთად მოგზაურობს, una però ai mois mi notestita da Doms Casperamenico quel e forse sono dolli roll le mesam bestemma le mesam selskapis direttore va fruga შენ იმდენად სულელი ხარ, რომ ადამიანის სული იქნები. ანუ თან ეს ორი მხრივი მეტაფორა, იმიტომ რომ ადამიანის სული უკვალურად არის, ხო? ამ ადამიანის სიწმინდე, ეს ადამიანის სიწმინდე, რაზეც ვულაპარაკეთ ბერგმანთან, მაგრამ თან აი ხას უსმევს იმას, რომ სულელი, აი წმინდა სულელი. გარდა ამისა, თვითონ მიაც კი თავისი ცოლი ეუბნება, როცა შემოდის
იოფი უკან როცა და ნახავს ხილვას წმინდა მარიამის და იესოსი შემოდის უკან კარავში და უყვება ამას და მია ესე დასუხობს. Donc je me rends hita tout. Alors de quoi la stimpe dina sine de. Anders kan du bli betraktad som en fån. Ne, du. Ranairi წარმოსახვა გაქვს. შენი ხილვები უნდა გააკონტროლო, თორე ადამიანები იფიქრებენ, რომ ჭკუას უსტი ხარ, ანუ ისევ გასმული არის ეს ელემენტი და რეალურად ფილმის მანძილზე არაერთი პერსონაჟი აღნიშნავს იმას, რომ იოფი არის ესე თქო სულელი. ძალიან საინტერესო რაც არის სალოსებში არის რომ კრიმინალური ელემენტიც უნდა ქონდეთ. ძალიან უცნაური არის თუ გახსოვთ სცენა იოფი იპარავს სამაჯურს ხო ერთ-ერთ ტავერნაში და მერე იჭერენ და დაცინიან. მაგრამ უმეტესობა აკადემიაში ინტერპრეტებს ამ სცენას, რომ აი ესეთ გარყვნილ სამყაროში იოფიც კი გაირყვნა და ესეთი ამორალური აქტი ჩაიდინა. რეალურად არ არის ეგრე, ანუ სალოსის ელემენტს იმეორებს ისევ იქ და ძალიან ცნობიერად აქვს ჩასმული ეს ბერგმანს ჩემი აზრით. ძალიან საინტერესო სალოსი იყო ესეთი სვიმო ნემესელი, რომელიც ესე არის აღწერილი, რომ აძლევდა თავის უფლებას როსკიპების კომპანიაში გართობილიყო და თან სოსისებს მიირთმევდა. ანუ მარხვის დროს არ ყოვდა თითქოს მარხვას, ხო? აი ეს კრიმინალური, ამორალური, ხულიგნური ელემენტები აქვთ სალოსებს და მგონია, რომ სამაჯურს უბრალოდ მაგიტო იპარავს იოფიც. მეორე პერსონაჟი, რომელიც ასევე აკადემიას ძალიან არ უყვარს, მაგრამ გულწრფელად რო გითხრათ, ჩემი საყვარელი პერსონაჟი არის მეშვიდე ბეჭედში, არის იონსი, ანუ ანტონიუს ბლოკის, ასე ვთქვათ, მეგობარი რაინდი, ვისთან ერთადაც მთელი ფილმის მანძილზე დადის. და ძირითადად ლანძღავენ იონს იმისთვის, რომ ეს სენსუალისტი არის მაგალითად, ან რომ ხრინავს, რომ თმებს იფხანს და ამას აიგივებენ, როგორც მატერიალისტი და საზიზღარი არის. ასევე ეძახიან მოძალადეს, იმიტომ რომ დანით იღვიძებს პლაჟზე, როცა რეალურად შემდეგ კადრში ვხედავთ ანტონიუს ბლოკს, რომელსაც უზარმაზარი ხანჯალი უჭირავს და რატომღაც ანტონიუს ბლოკის ხანჯალი არ არის არგუმენტი, რომ ის არის მოძალადე. რეალურად იონსიც ძალიან საინტერესო ფენომენი არის, იმიტომ რომ მინდა მივიყვანო იქამდე, რომ არის ნიჩეს ფენომენი აქტიური ნიჰილიზმის. და პირველ რიგში დავიწყებ იმითი, რომ აი ამ ყველაფრის მიღმარას, სადაც ესე ვთქვათ, კინომცოდნეები ხას უსმევენ იონსის პერსონაჟში. იონსი არის ძალიან კეთილი, ანუ 4 ქმედება გვაქვს ფილმის მანძილზე, სადაც იონსი ავლენს საოცარ სიკეთეს. პირველი არის, რომ სიკვდილისგან არჩენს გოგოს. თუ გახსოვთ ეგ სცენა, კაცი მოდის და უნდა რომ ეს გოგო მოკლას და იონსი არჩენს მას და მერე ეს გოგო ხდება მისი ესე ვთქვათ პარტნიორი მთელი ფილმის მანძილზე დადიან ერთად, ხო? სიკვდილისგან არჩენს იოფსაც, ხო, რომელიც ტავერნაში იპარავს სამაჯურს და რო არ ყოფილიყო იქ იონსი, იოფს ნამდვილად მოკლავდნენ. გარდა ამისა ეხმარება პლოკს, თუ გახცევთ პლოკი, რომელსაც გაექცევა ცოლი და დეპრესიაში დადის და დაეძებს ამ ცოლს და უჯდება ძალიან მეგობრულად იონსი ტავერნაში, პატიჟებს გუძზე და აი ამ თავის დეპრესიაზე ელაპარაკება და იმდენად კეთილი არის, რომ თან მოყავს, ხო, პლოკი, იმიტომ რომ მთელი ფილმის მანძილზე საკმაოდ ისეთი გამაღიზიანებელი პერსონაჟია, რომელსაც ალბათ ნებისმიერი სხვა ადამიანი არ წამოიყვანდა თავისთან ერთად, ასე ვთქვათ, სამოგზაუროდ, მაგრამ იონსი ამას აკეთებს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ალბათ გოგო კუდიანის ჭყალებში დაწვის სცენაში იონსი არის ერთადერთი, ვინც რეალურად იწევა, რომ გააჩეროს აი ეს საშინელი ინკვიზიციის სცენა. და რაღაც მომენტში ანტონიუს ბლოკი აჩერებს და ეუბნება, რომ აზრი არ აქვს, ჯარი დგასო და უბრალოდ მოკლავენ ყველას ერთად და იონსიც ჩერდება, მაგრამ ერთადერთია, ვისაც ამაზე აქვს რაღაცნაირი რეაქცია. მაგრამ ამის და მიუხედავად არის აბსოლუტური ნიჰილისტი, ანუ ეს დუალისტური, ასე ვთქვათ, ნატურა იონსის ცხადია, რომ უნდა გვესმონდეს და არ არის მარტო უბრალოდ ძალიან კეთილი ადამიანი, რომელიც დაბოდიალობს, ხო? მაგალითად, როცა წვავენ აი ამ კუდიანს, შემდეგ ციტატას ამბობს იონსი, შეგვიძლია მოვისმინოთ. Tum heten Herre, det kan inte vara så. Se på hennes ögon. Den stackars medvetande håller på att göra en upptäckt. Tomheten under månen. Nej. ვინს რუნავს ამ ბავშვს ანგელოზები, თუ ღმერთი, თუ ეშმაკი, თუ მხოლოდ სიცარიელე, უფალო.
აი ამას ამბობს ხო? ანუ აბსოლუტური უარყოფა ყველაფერს, რაც არის ნიჰილიზმის ასე ვთქვათ იდეა, რომ ყველაფერი უნდა უარყო. ანუ არაფერში არ არის ის მნიშვნელობა, რაც შეიძლება იყოს. ანუ არაფერი არ არის ისეთი, რაც რამაც შეიძლება ეგზისტენციალური ტანჯვა შეგიმსუბუქოს, ხო? ასევე ძალიან საინტერესო სცენარი, თუ გახსოვთ, ეკლესიაში თავის ავტოპორტრეტს ხატავს, ხუმრობს და ესეთი ასე ვთქვათ გამოსვლა აქვს შეგვიძლია მოვისმინოთ. ეს ირვიდან ჯენს. Han flinar döden, flabbar åt herren, skrattar åt sig själv och ler mot flickorna. Hans värld är en jönsvärld. Trovärdig för ingen utom för honom själv. Löjlig för alla, även för honom själv. Meningslös i himlen och likgiltig i helvetet. ეს იონსია, ის კვილებს უკრეთ სიკვდილს, დასცინის ღმერთს, დასცინის თავის თავს და აშტერდება გოგოებს. მისი სამყარო იონსის სამყაროა, რომელსაც მხოლოდ იონს ჯერა. სასაცილოა ყოველთვის იონსის ჩათვლით, უმნიშვნელოა ზეცისთვის და უინტერესო ჯოჯოხეთისთვის. ხო, აი საკუთარი თავის ანუ საკუთარი იდენტობაც კი შეუძლია რომ გაანადგუროს, ანუ ყველაფრის უარყოფაში არის აბსოლუტური. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამას არაკეთებს რაღაცა ტრაურით სახეზე, ამას არაკეთებს დეპრესიული, ანუ სულ ხუმრობს, სულ კარგ ხასიათზე არის, რაც აი ამ მომენტში შეგვიძლია დავაკავშიროთ უკვე ნიჩესთან, იმიტომ რომ ნიჩესთვის ნიჰილიზმი, როგორც აი შოპენჰაუერული ნიჰილიზმი, სადაც ყველაფერს უარყოფს და ლოცავთ თვითმკვლელობას, არ არის ნორმალური. ანუ ძალაუფლების ნებაში ესეთი ციტატა აქვს: ნიჰილიზმი ასახავს გარდაქმნის პათოლოგიურ ეტაპს, რაც მასში პათოლოგიურია, არის უზარმაზარი განზოგადება, დასკვნა, რომ საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ არსებობს. აი ამის წინააღმდეგი არის ნიჩე, მიუხედავად იმისა, რომ ნიჰილიზმთან ვაკავშირებთ ნიჩეს ძალიან ხშირად, მაგრამ თან მთელი თავისი შემოქმედების მანძილზე იბძვის, ცდილობს, რომ გაანადგუროს ეს სენი, ხო, ანუ სენს ეძახის, რომელიც მის თანამედროვეობას, ესე ვთქვათ, ახასიათებს. და მაგით ქმნის კონცეფტს პასიური და აქტიური ნიჰილიზმის, რომელიც ესე ვთქვათ, არის რაღაც ხრივ, აი აქტიური ნიჰილიზმი არის გადაჭრა ამ პრობლემის, იმიტომ რომ კი ნიჰილიზმი, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ცუდია, როცა ნიჰილისტურ მაინდსეტში ხარ, ესე ვთქვათ, მაგრამ რაშუები, როცა სხვანაირად ვერ ხედავ სამყაროს. და ნიჩაკ თავაზობს აი ამ იდეას, რომ აქტიური ნიჰილისტი შეგვიძლია იყო, ხო? და ამ ახასიათებს, როგორც ნიშანს, რომ გონი ამაღლდა. გონი არის spirit არის ინგლისურად. ჩვენ არ გვაქვს ქართულში უბრალოდ ზუსტი შესატყვისი და მაგიტო ვიხმარე გონი. მაგრამ აი ენერგიული ბედნიერი ადამიანი, ბედნიერი ნიჰილისტის პერსპექტივა არის სამყაროსა და ეს აქტიური ნიჰილიზმის იდეა აქ რეალურად მიმოფანტული თავის წიგნებში, ხო? ბევრ წიგში ლაპარაკობს ამაზე, ამიტომ შევაკოტი წესო თქო თავარი მახასიათებლები რაც არის. და აი ნახოთ იონს რამდენად აჯდებან. პირველი არის რომ მომხიბლელი და სახასიათო უნდა იყოს. და შეიძლება ძალიან სუბიექტურია, მაგრამ ჩემი აზრით არის იონსი მომხიბლელი, იმიტომ რომ ძალიან ირონიული ადამიანი არის, ძალიან სარკასტული არის და შემოაქვს აი ეს რაღაცა დადებითი ნოტა, ესე ვთქვათ, აი ამ საშინელ სამყაროში, რომელშიც მეშვიდე ბეჭედში ვართ და აქ ძალიან საინტერესო იუმორი თან, ხო, ძალიან ჭკვიანი რაღაცნაირად მსხარტი. აი შეგვიძლია მაგალითად ეს ციტატა მოვისმინოთ. Om allt är ofullkomligt i denna ofullkomliga värld, kärleken mest fullkomlig i sin fullkomliga ofullkomlighet. თუ ამ არასრულყოფილ სამყაროში ყველაფერი არასრულყოფილია, სიყვარული ყველაზე სრულყოფილია თავის სრულყოფილ არასრულყოფილებაში. აი ესე შეუძლია დაალაგოს წინანდება და სადღაც ეს რაღაცა დადებითი ელემენტი ამით შემოაქვს თვითონ ფილმში, სადაც ყველა დანარჩენი იტანჯება და არ შეუძლია ირონიზირება აი ამ რეალობის რომელშიც არის. გარდა ამისა უნდა იყოს ეგოისტი და რა თქმა უნდა არის იონსი ეგოისტი, იმიტომ რომ ისე დადის სამყაროში თითქოს მისია ეს სამყარო და საერთოდ არ აქვს განცდა, რომ კიდე ერთი მოკვდავია, რომელიც შეიძლება ხოლ კეთრმა შეჭამოს და უშვათ, ხო? აი მაგალითად თუნდაც იმ სცენაში, როცა იმ გოგოს ათავისუფლებს და სიკვდილისგან გადაარჩენს, მერე თითქოს თავისთან მოყავს, აი თითქოს მისი კონენ ვახდება რაღაც ხრივ, ხო, ეს ქალი, აი ეს ელემენტი არ შეგვილია რომ გამოვიცხოთ. თუმცა ისიც არ უნდა დაგვაიწყოს, რომ არ ჩანს იმ გოგონას სიკვდილისგან საბოლოო ჯამში. გარდა ამისა, აქტიური ნიჰილისტს აუცილებლად უნდა ქონდეს პოზიტიური ინტერესი არაფერში და
ჯონს ეს აქვს, იმიტომ რომ ყველა სიმღერა, ყველა ცეკვა, რასაც ფილმის მანძილზე ვისმენთ, არის არაფერზე, არის სიკვდილზე და არის უბედნიერესი, როცა ამაზე საუბრობს, ხო? თან არ უნდა გქონდეს სიკვდილის შიში და იონს ნამდვილად არ აქვს. ესეც საკამათოა რეალურად, იმიტომ რომ პირველად როცა შედის ეკლესიაში, სადაც სიკვდილს ხატავენ, აი შეშინებულია და ხატვარიც უსმევს ხას, რომ შეშინებული არის იონსი. აი შეგვიძლია მოვისმინოთ. Рент. Рент, я. Чен рудме. Тумца боло сценаში უკვე როცა ბუკვალურად მოდის სიკვდილი ამ ყოველას დასაყვანად, მიუხედავთ იმისა, რომ ანტონიუს ბლოკი ვარდება ამ რაღაც ეგზისტენციალურ კრიზისში, დრამაში და პანიკაში, იონსი ძალიან მდგრადად დგას და აბსოლუტურად შეგუებული იღებს აი ამას, ხო? ანუ ეს ელემენტი შიშის მანდ უკვე აღარ აქვს. და კიდე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც აქტიურ ნიჰილის ახასიათებს, არის რომ არიღებს რეალობას სერიოზულად, ანუ ყველაფერზე შეუძლია რომ იცინოს. და ისევ რომ მოვიყვანოთ მაგალითები სიმღერების იონსის, ან თუნდაც აი ეხა რაც იდადაც გაჟღერდა, ხო? კი, ყველაფერს დაცინის, აბსოლუტურად ყველაფერზე შეუძლია იცინოს. შეუძლია იცინოს კეთრზე, შეუძლია იცინოს ომზე, შეუძლია იცინოს სისხლზე და ასე აი იმ სამყაროზე, რომელიც ყველა დანარჩენისთვის არის მტკივნეულად ახსაქმელი, ეს იონსისთვის არ არის, ეს იონს შეუძლია ამასთან ყოფნა. აი არი აქტიური ნიჰილისტი, რომელიც ხვდება როგორი ამაო არის მისი არსობა, თუმცა მაინც შეუძლია ამის დადგმას, არ ვარდება ამისგან დეპრესიაში. კლასიკური მაგალითი არის, ასე ვთქვათ, ნიჩეს აქტიური ნიჰილისტის. საბოლოო ჯამში მივედით ანტონიუს ბლოკამდე, მთავარ გმირამდე და პროტაგონისტამდე, რომელიც ჩემი აზრით არის რწმენის რაინდი, სიორენ კირკეგორის თეორიიდან გამომდინარე. თუმცა ძირითადი ინტერპრეტაცია, რაც გვაქვს ბლოკის, ფილმის ინტერპრეტაცია რაც არის, რომ ბლოკმა, ესე ვთქვათ, თავისი თავი შეწირა სიკვდილს, რომ გადაერჩინა მია და იოფი, ხო, როცა ჭადრაკში, ესე ვთქვათ, მოგებული ხელი ძალით წაგო, თუმცა იმიტომ რომ ბოლოში ისე ვარდება, როცა სიკვდილი მოდის აი ამ პანიკაში, ყველა უმეტესობა ყოველ შემთხვევაში კინომცოდნეების ინტერპრეტებს ამას როგორც ჩავარდნას ანტონიუს ბლოკის პერსონაჟის, რომ მაინც ვერ მიხვდა, მაინც აი ამ რაციონალურობამ მისმა ვერ გააქაჩინა ბოლომდე, ესე ვთქვათ, რომ მიიღო რეალობა როგორიც არის სადღაც. თუმცა მგონია, რომ არ არის ეს ერთადერთი ინტერპრეტაცია, რომელიც შეიძლება გაკეთდეს, მიუხედავად იმისა, რომ ცხადია, რომ საინტერესო ინტერპრეტაცია არის და ამაზე არგუმენტებს ვიპოვით, მაგრამ ჩემი აზრით ბლოკი შეგვიძლია დავინახოთ როგორც ადამიანი, რომელიც იყო მკვდარი და ის ზუსტად აი ამ თავგანწირვაში, ასე ვთქვათ, გაჩნდა თავიდან. ეს თავგანწირვა არ განახორციელა რაღაც უაზროდ, არამედ განახორციელა ზუსტად კიერკეგორის რწმენის რაინდი, როგორც განახორციელებდა ეგრე. შეგვიძლია ჩავიდეთ დეტალებში. პირველ რიგში, რატო უნდა გაჩნდეს განცდა, რომ ანტონიუს ბლოკი არის მკვდარი. საინტერესო არის ის, რომ ბრუნდება ჯვაროსნული ომიდან, ხო, იონსთან ერთად და ეძებდა იქ წმინდა გრაალს, რაც ცხადია არის სიმბოლო, ესე ვთქვათ, ძიების, აი ამ ღმერთის, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, ვერაფერი ვერ იპოვეს და ჩამოდიან უღმერთოდ უკან, ბრუნდებიან ესე. იმიტომ რომ ძიება, რომელსაც ახორციელებს ანტონიუს ბლოკი, არის რაციონალური. იონს არ წამს არაფრის, უბრალოდ არ წამს. და მიას და იოფს უბრალოდ წამთ. და ბლოკი არის გაჭედილი აი ამ რაციონალიზმში. არაფრით არ შეუძლია, რომ თავისი ფიქრები სადღაც დაალოგოს. არაფრით არ შეუძლია, რომ რაღაცა არჩევანი გააკეთოს. და საბოლოო ჯამში მიდის შედეგამდე, რომელიც აი ამ ციტატაში ამბობთ ყველაზე კარგად ჩანს, შეგვიძლია მოვისმინოთ. Genom min likgiltighet för människorna har jag ställts utanför deras gemenskap. Numera lever jag i en spökvärld, innesluten i mina drömmar och fantasier. მე განვაცალკავე ჩემი თავი ადამიანების გარემოცვიდან. მე ვცხოვრობ აჩრდილების სამყაროში. ამაზე ბუკვალურად სიმბოლო იმისა, რომ ანტონიუს ბლოკი სულიერად მკვდარი არის, ალბათ არ იქნებოდა, ხო, აჩრდილების სამყაროში არის
საერთოდ აღარ ახსოვს როგორი არის ნამდვილი ცხოვრება, მაგრამ ანტონიუს ბლოკი ესე ვთქვათ უბრუნდება ყოფას, როცა ხვდება წმინდა ოჯახს, ხო? და არაერთი მაგალითი გვაქვს მან. პირველ რიგში არის კენკრის ჭამის სცენა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და დამამახსოვრებელი სცენარი კინო ისტორიაში, როცა მინდორში შეხედან და მიირთმევენ აი ამ მიას მიერ დაკრეფილ კენკრას, აყოლებენ ძეს და კენკრა ზოგადად ბერგმანის კინოში ყოველთვის არის რაღაცა სიწმინდის სიმბოლო, ხო? აი ბევრი wild strawberries აგეგეთი ფილმისაც იგივე სიმბოლიკას იღებს და აი ამ სიწმინდის ელემენტი გვიჩნდება და ეს სცენარი ძალიან განსხვავებული სხვა სცენებისგან ფილმში, ანუ ძალიან ნათალი არის, ძალიან ფერადი არის, ანუ აი ის ფერთა გამა რომელი კონტრასტიც თავიდან ბერგმანმა დაასვა, როცა გახსნა ბლოკის და იონსის გაღვიძებით და მიას და იოფის და აი ეს ფერთა ესე ვთქვათ კონტრასტი აქ არის გადმოტანილი, ანუ უცბად ნათდება ფილმი, უცბად ისევ ძალიან დიდი სიბნელი და აი ამ სიწმინდაში გადმოვდივართ, ხო? გარდა ამისა, აი ზუსტად ამ სცენაში უცბად ბლოკი ყვება, რომ ცოლი ყავს და საერთოდ როცა მაშინ როცა ცხოვრობდა თავის ცოლთან ერთად, მისი ცხოვრება იყო სიცოცხლით ახსავსა, ესე ამბობს. და ხვდებით, რომ ფილმის სადღაც ბოლომდე, თითქმის ბოლომდე არ ვიცოდით, რომ ამ პერსონაჟს ცოლი ყავს. ან საერთოდ წარმოდგენაც არ გქონდა, ვერც დაუშვებ, რომ ესეთი ადამიანი ამ ცხოვრებით ცხოვრობდა. აი თითქოს იხსენებს თავის წელს, იხსენებს პერიოდს, როცა იყო ცოცხალი. გარდა ამისა, ხვდება, რომ ლაშქრობა, ეს ძიება, რომელშიც იყო, ეძახის მას, ეს შეგვიძლია მოვისმინოთ. Walter, tycks mig overkligt när jag sitter här tillsammans med dig och din man. Var det plötsligt likgiltigt? უაზროს და არანამდვილს, ხო? ანუ მიდის მისი გონება, მოგონება იმის აღქმამდე, რომ ამდენი ხანი აი ამ რაციონალური გზით ძიება არის რეალურად არაფრის მომცემი. თან ძალიან საინტერესო არის თვითონ სიმბოლიკა სცენის, იმიტომ რომ რაღაც მომენტში მია გაზაფხულზე საუბრობს და იოფი მღერის სიმღერას, შეგვიძლია მოვისმინოთ. Den ena dagen är den andra lik. Det är ingenting konstigt med det. Sommaren är förstås bättre än vintern. För på sommaren slipper man frysa. Men våren är... Da, rätt kvånda. გაზაფხული და ეს სიმღერა გარდაქმნაზე, ხო, აღორძინებაზე, ანუ აღდგომასთან შეგვიძლია დავაკავშიროთ, თან აღდგომას გაზაფხულზე არის და აი თითქოს ანტონიუს ბლოკიც ნელ-ნელა უბრუნდება თავის სიცოცხლეს. თან ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ზუსტად მე სიკვდილი რომ მოდის ჭადრაკის სათამაშოდ, ზუსტად იგივენაირად დგას კამერა, როგორც როცა პირველად ჯდებიან ბლოკი და სიკვდილის სათამაშოდ და მიზანს ცენა გვაქვს აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული. პირველად გვაქვს ეს გაყინული შავი ჩამუქებული ოკეანე, რომელიც აი გეშინია რომ უყურებ და აქ უცბად აი ამ ზღვის მაგივრად ადამიანები არიან და ცხენი არის და ოჯახი ზის და აი ბუკოლურ ციკვდილს ანაცვლებს სიცოცხლე თითქოს, ხო? ძალიან საინტერესოა, რომ ზუსტად აი ამ ჭადრაკის სცენის დროს ბლოკი კარგავს ცხენის ფიგურას და როგორც კი ამას აკეთებს, სიკვდილს ეუბნება, რომ ეხაო გაუფრთხილდიო შენ მეფესო, ხო? ანუ თითქოს ეს ცხენის ფიგურა შვედურად არის რაინდი, რაინც ნიშნავს და თითქოს ერთის მხრივ აი თავისი სუიციდის ფორშედოვინგი არის, ხო, რომ თავს მოიკლავს მია და იოფის გამომარათან ისიც არის, რომ აი ამ თვითმკვლელობაში შეძლებს რომ დაამარცხოს სიკვდილი, ანუ ჭადრაკში მოუგოს სიკვდილს, ანუ აი ზუსტად ეს მეტაფორა არის სანამდეც მიმდა ამ პერსონაჟის მიყვანა, რომ თავისი სიკვდილით ცოცხლდება, თავისი სიკვდილით ამარცხებს სიკვდილს, რა, აბსოლუტურად ეს სიმბოლიკა არის ჩადებული სცენაში. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, რომ რეალურად რაინდი წმენის ბლოკი არ ხდება, სანამ ვერ ხვდება, რომ სიკვდილმა თვალი დაადო მიას და იოვს. და ეს არის მომენტი, როცა რეალური დილემის წინაშე დგება ბლოკი, რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ერთის მხრივ რაციონალისტი ბლოკი რას გააკეთებდა, ხო? ანუ გუშინ გაიცნო ოჯახი და თვითონ აპირებს, რომ დაბრუნდეს სახლში. რატო უნდა შეწიროს თავი, ხო, რაღაც ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ აქ ხდება ბლოკი, აი ამ წმენის, ესე ვთქვათ, რაინდი. და ხვდება, რომ
კი ბატონო, გააკეთებს აბსურდულს, გააკეთებს ირაციონალურს, მაგრამ ეს იქნება ის ერთი მნიშვნელოვანი აქტი, რომელსაც ეძებს მთელი ფილმის მანძილზე, ხო? და რეალურად მოგებულ თამაშს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბლოკმა მოატყუა და ვიცით, რომ რეალურად სიკვდილთან თამაშს იგებს, სპეციალურად აგებს, ანუ წირავს თავს იმისთვის, რომ მია და იოფი გადარჩნენ და მიქაელი, ხო, ეს წმინდა ოჯახი. მაგრამ ძალიან საინტერესო არის, რომ თუ ეს ესე არის და თუ არის წამსის, წვენის რაინდი, ანტონიუს ბლოკი, მაშინ რატო ბოლოს სცენაში რატო ეშინია ისევ სიკვდილის, ხო? აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჯერ თვითონ აი ამ ფენომენზე წვენის რაინდის ვისაუბრო ცოტა ხანი, ანუ ეს გამომდინარეობს კერკეგორის ეთიკური თეორიიდან, სანაც ეთიკური ცხოვრების ყველაზე მაღალ საფეხურზე აღიქვავს სწორედ წმენის რაინდებს. იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც რაციონალურ ფიქრზე ამბობენ უარს და წმენის ნახტომით, ესეთი ტერმინი აქვს კიერკეგორს, გადადიან აბსოლუტურად irrationalურ ყოფაში, სადაც მზად არიან, რომ უბრალოდ წამდეთ ღმერთის ყველანაირი კონტექსტის გარეშე, წამდე და აკეთებდნენ სიგიჟებს. აი ესეთი აბრაამი არის ბიბლიიდან არქეტიპი, რომელსაც იღებს კიერკეგორი, რომ ეს ფენომენი ახსნას და როგორც აი აბრაამი კლავს ისააკს, ხო, იმიტომ რომ ღმერთმა ეს უბრძანა. აი აბრაამი არის კიერკეგორისთვის ყველაზე კარგი ადამიანი, ყველაზე სწორედ მაცხოვრებელი ადამიანი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ არ ესმის რატო უნდა მოკლას მის ერთადერთი შვილი, რომელსაც ამდენი ხანი ელოდა და ძლივს ღმერთმა მისცა, მაინც ამას აკეთებს, იმიტომ რომ უბრალოდ აქ ნდობა ამდენი რაღაცა მწამსის, რომელიც არის ესეთი აბსურდული და irrationalური. და აი ამ მომენტში ბლოკსაც აქვს ეს რწმენა, ბლოკიც თავიდან ბოლომდე აბსურდულად, ესე ვთქვა, წირავს თავს სიკვდილს, აგებს ან მოგებულ თამაშს, მაგრამ კერკეგორი ძალიან მკვეთრად უსმევს ხაზს იმ იდეას, რომ არ შეიძლება აი ამ მდგომარეობაში, აი ამ ნახტომში რწმენის იყო უსასრულოდ. ანუ თუ სხვა ეთიკურ, თუ ესთეტიკურ, ესე ვთქვათ, ფაზაში შეგიძლია იყო დიდი ხანი მთელი ცხოვრება, კერკეგორის თეორიის მიხედვით. აი აქ არ შეგიძლია, ეს არის მომენტი, რომელიც მე აუცილებლად რომ გადაივლის გაბრუნებს ეთიკურ მდგომარეობაში და შეიძლება განმეორდეს ან შეიძლება არ განმეორდეს. შესაბამისად აი იმ მომენტში, როცა ბლოკი წირავს თავს, არის რაინდი, მაგრამ ბოლო სცენაში ისევ ეთიკური, ისევ რაციონალისტი არის და ისევ ეშინია ამ სიკვდილის. შესაბამისად არ მგონია, რომ ანტონიუს ბლოკმა ვერ ჩაიდინა ის ერთი მნიშვნელოვანი საქციელი, რომელიც უნდა ჩაედინა. ჩაედინა და ჩაედინა ისე, როგორც სხვა ვერავინ ვერ ჩაედინა. ანუ გახდა ეთიკური რეალ, ანუ ეთიკური იდეალი რაღაც ხრი, ხო, კიერკეგორის მიხედვით, როგორც მინიმუმ. თუმცა ისევ დაბრუნდა იმ ეთიკურ ფაზაში, რომელიც ესე ვთქვა წინ უძღვის რაინც და შესაბამისად ბოლო სცენაში მგონია, რომ ისე შეგვიძლია ვინტერპრეტოთ მისი შიში სიკვდილის წინ, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი ბოლოსკენ დავამატებ ერთ-ერთ, მგონია, რომ აბსოლუტურად უნიკალური რეჟისორული გადაწყვეტა არის, რომ პირველად ჩვენი პერსონაჟები რო ხდებიან სიკვდილებს, ეს სიკვდილები არიან სხვადასხვანაირები. ანტონიუს ბლოკი ხდება სიკვდილს, რომელიც არის ადამიანი და რომელიც იწყებს მასთან ჭადრაკის თამაშს, რაც აი აბსოლუტურად ხას უსმევს მის რაციონალიზმს, ხო, იმიტომ რომ ჭადრაკს თამაშობს სიკვდილთან. იონსი პირველად ხვდება სიკვდილს, როგორც გახრწნილ ხორცს, იმიტომ რომ იონსის აი ეს მიდგომა, რომ არაფერი არ არსებობს, ანუ არაფერი მისტიური სამყაროში არ არის, აი ამაში ჩანს, ხო, აი არაფერი გახრწნადი ლეში არის მისთვის სიკვდილი. და მია და იოფის სიკვდილს პირველად ხედავენ, როცა მათ მსახიობს ასევე აფარი უბრალოდ ზემოდან ნიღაბი. აი არაფერი არის, დასაცინი სიკვდილი არის, აი არ არსებობს, უბრალოდ გაიკეთებს და მე გადააგდებს. და მაგიტო არიან ერთადერთი პერსონაჟები ალბათ, რომლებიც ეს იმ მომენტში აღარ მიყვებიან, ხო, აი ამ დანსე მაკაბრაში სიკვდილს, სადაც ყველა დანარჩენი პერსონაჟი ეს ცეკვა-ცეკვით აი ამ დანსე მაკაბრეთი გადის და რჩებიან, ესე ვთქვათ, ცოცხლები აი ამ თავის სიწმინდეთი, რომელიც ბერგმანისთვის ასეთი მნიშვნელოვანია. აქ დავესრულებთ ჩვენ განაცემას. დიდი მადლობა, რომ გვისმენდით და ჩვენ შევხვდებით შემდეგ სამშაბათს.